მოგესალმებით ყველას. გილოცავთ კიდევ ერთხელ შობა ახალ წელს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რიკოტზე. მე დაგანახებთ, როგორი თოვლიანი ამინდი დაგვემთხვა, თოვლი, ყინვა, ქარბუქი, რაღაც ყველაფერი არის ერთად. და მივდივართ ჩვენ ახალ ტრენინგ ცენტრში. ტრენინგ ცენტრი და მაღაზია გავხსენით კოხის ქუთაისში, სადაც ერთ სივრცეში შეგვიძლია გაჩვენოთ, დაგიტესტოთ პროდუქცია, გაგატაროთ ტრენინგი და ასევე კოხის თითოეული პროდუქტი მაქსიმალურად მისაღებ ფასად შეიძინოთ. მაღაზია მუშაობს ყოველდღე 10 საათიდან 6 საათამდე. კახა არის ჩვენი მეგობარი, რომელიც არის ამ მაღაზიაში მენეჯერი, ასევე ვიღებთ მანქანებს პოლირებაზე, ქიმწმენდაზე, კერამიკაზე, ან სულ სერვისს ვუკეთებთ ავტომობილებს. ეხლა მივალთ ადგილზე დაახლოებით ალბათ 1 საათნახევარი 2 საათი დაგვჭირდება, ესეთი ცუდი ამინდი დაგვემთხვა და ადგილზე კიდე მაღაზიას გაგაცნობთ, ყველაფერს გაჩვენებთ, რას როგორ ვაკეთებთ. ასე რომ ვინც გვიყურებთ ქუთაისიდან, იმერეთიდან, უკვე გვაქვს შესაძლებლობა, რომ ტრენინგიც გავიაროთ, ვისაც სურვილი გაქვთ, გთხოვთ, რომ მოგწეროთ თქვენი ტელეფონის ნომერი, საკონტაქტო ინფორმაცია, რადგან ჩვენ უკვე ქუთაისში ვცდილობთ, რომ დავიწყოთ, დღესაც გვექნება ეს ტრენინგი, YouTube-ზე ვიდეოებსაც შემოვთავაზებთ, რომ ადგილზე დაესწროთ, თუ სურვილი გაქვთ, გაიაროთ პოლირების ტრენინგი, ქიმწმენდის ტრენინგი, აბსოლუტურად უფასო არის, მთავარია თქვენ გქონდეთ სურვილი, რომ გაიაროთ ეს ტრენინგი. და ჩვენ გავაგრძელოთ უკვე მივალთ მაღაზიაში, ხოთ, თავარ საკითხებზე, ყველაფერზე ვისაუბროთ, თავარი რაც არის რა. ესე იგი, ეს ბრენდი კოხი დაარსდა 1968 წელს და ამათი მთავარი ხაზი დასაწყისშივე იყო პოლირება. და პოლირების მაზები, პოლირების სისტემა იყო ამათი მთავარი ხაზი. აი ეს სისტემა, რომელიც ახლა აქ და თანდათან ყოველწლიურად ახალ და ახალ პასტებს ამატებიან, სხვადასხვა ჭრის, სხვადასხვა ბლესკის და სხვადასხვა სისტემისთვის. მერე უკვე ამ პოლირობის შემდეგ დაიწყეს სამრეცხაო, ქიმწმენდის და სხვადასხვა ტიპის ქიმიების გამოშვება. ეს კომპანია თვითონ 90%-ზე მეტ პროდუქციას, გარდა თუ არ ჩავთვლით თქვა ღრუბლების, გუბკების, ქეჩის, თვითონ აწარმოებს რა. და რასაც თვითონ არ აწარმოებს, აქ ლაბორატორიები, სადაც ამას ტესტავს. შეიძლება შეუკვეთოს რომელიღაცა ყველაზე მსხვილ მწარმოებელს, მაგალითად პოლირების აპარატი, რაღაცა Flex რა, მაგრამ ამას თავის ქიმიაზე ტესტავს ყველაფერზე და ამის შემდეგ უშვებს რა. ამისი პარტნიორები არიან აი ყველაზე მსხვილი კომპანიები, Volkswagen გერმანიაში, Mercedes, BMW, აი ესეთ პარტნიორებთან მუშაობს და ჩვენ სულ ინტენსიურად გავდივართ ტრენინგებს. ჩვენი თავარი ამოცანა არის, რომ ნებისმიერ დროს მე დამირეკავთ, კახას დაურეკავთ, ნიკას, ხო? თუ რამე ვიცით, ჩვენს ყოველდღე ვსწავლობთ რაღაცა ახლებს, ხან ვიდეოს უყურებთ, ხან ვეკითხებით იმათ, თუ რამე ვიცით, რომ ყველაფერი გითხრათ, რომ სწორად გამოვიყენოთ, სწორად ვამუშაოთ, რომ ეკონომიური იყოს, უკეთესი შედეგი მივიღოთ და საქმეც რა თქმა უნდა ცოდნასთან ერთად უფრო მეტად წინ მიდის რა. ეხლა მე მინდა რომ დავიწყო ძირითადად შევეხოთ მანქანაზე ლაკს, მივყვები სამრეცხაო სისტემით, როგორია სწორი რეცხვა, იმიტომ რომ ლაკი თუ არ ვიცით რა ტიპის ლაკებია, აი რასთან მუშაობთ, ხო? პირდაპირ გადასვლა არ შეიძლება პოლირობის პასტებზე, რომ ის რაჭრაა, ეს რაჭრაა. მე ესეთი კითხვები ჩდება ხოლმე, რასაც პასუხს ვერ ვცემთ. იმიტომ რომ არ ვიცით ზედაპირი რაზე ვმუშაობთ, რა. ლაკი არსებობს ძირითადად, აი ეხა უკვე ამ თანამედროვე მანქანებზე, ხო? ეს არის ძარა
ძარის შემდეგ არის პრაიმერი და პრაიმერის შემდეგ აი ეს მქრალად რაც არის, ხო, მანქანაზე ისხმევა ლაკი. რა თქმა უნდა, საღებავი და საღებავის შემდეგ ლაკი. ყველაზე სქელი ფენა ეს არის ლაკის ფენა, იმიტომ რომ ლაკის ფუნქცია მანქანაზე არის ორი. ერთი ფუნქცია არის ის, რომ გამოკვეთოს საღებავი თუ მეტალიკიანია და ხა სხვადასხვა ფერებია, უფრო ლამაზი ვიზუალი კონდეს და მეორე მთავარი ფუნქცია არის ის, რომ მზისგან დაიცვას ყინვისგან, თოვლით, წვიმა და ასე შემდეგ. ჩვენ ვმუშაობთ ორი ტიპის სისტემაზე. ერთი ვმუშაობთ, როცა გვაქვს სინთეტიკური საღებავი, აი ფორდის მარშრუტკები და ის რომელიც არის, სადაც ლაკი ცალკე ფენად არასხია და ეგეთ შემთხვევაში სინთეტიკურ საღებავზე ჩვენ შეგვიძლია რომ ვიმუშაოთ გუბკითაც და ქეჩითაც. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რომ რა ფერის მანქანასაც ვაკეთებთ, საღებავი და ლაკი ხო ერთადაა, იმ ფერის მიიღებს ის ქეჩა თუ გუბკა და მეორე მესამე მანქანაზე იმას ვეღარ იხმარ. უბრალოდ იმ მანქანას დავასრულებთ და ის უნდა გადავაგდოთ მე. და სინთეტიკური საერთოდ საღებავი არის მარტივი დასამუშავებელი. ეს არ არის რთული კერამიკივით მყარი რომ რაღაცა სპეციალური ქეჩები და ის დაგჭირდეს სიჩქარის შერჩევა და რამოდენიმეჯერ გაკეთება და მეორე 99% რაზეც მუშაობთ, ეს არის ლაკის სისტემა. ლაკის ქვეშ გვაქვს საღებავი. საღებავის სისქე საშუალოდ არის 10-15 მიკრონი, რო გავზომოთ მიკრონებში. საღებავის ზემოდან უკვე გრუნტი, შემდეგ საღებავი, საღებავის ზემოდან ასხია უკვე ლაკი, რომელიც ქარხნულად საშუალოდ არის 40 მიკრონი. 40 მიკრონი არის ლაკის სისქე. თუ მანქანა გამოვიდა ქარხნიდან, არ არის დანაპალი როკები, ხელი არ არის მანქანას დადებული რა. ცენტრის მანქანას ასაც ჩვენ ვეძახით, გამოვიდა იმისი სისქე ლაკის არის 40 მიკრონი. ლაკი არსებობს ბევრი სახის, მთავარი რასაც გამოყოფენ და ჩვენს მაღაზიაში რომ მიხვიდეთ თუ მანქანას ღებავს, სამი სახის ლაკს იყიდი რა. MS, HS, UHS ან VHS, სამი სახის ლაკია. ან თუ შეღებილია მანქანა და პალიროკა უნდა გააკეთო, უნდა იცოდე რომ სამი სახის ლაკი ხდება. MS იშიფრება ესე mild solid, რბილი ნივთიერება. ნებისმიერ ბანკას სადაც ხელს მოკიდებ, აწერია ლაკს MS, ნიშნავს რომ ეს არის რბილი ნივთიერებები, რაც იმას ნიშნავს რომ იაპონურ მანქანებზე რაც ხდება რა, Toyota-ზე, Honda-ზე, Kia-ზე, იმაზე, ანუ რეზინის შემცველობა არის ნაკლები. ის ლაკია კარგი, სადაც რეზინის შემცველობა მეტია. ამ შემთხვევაში პალიოკასაც მეტად იტანს, შეჭიდება კერამიკას და იმას მეტია ზედაპირზე, აი გერმანული ლაკებია ეგეთი. HS-ის სისტემი, ცოტა მყარი ლაკები. ანუ MS-ის სისტემის ლაკი არის რბილი ლაკი. და რბილ ლაკზე ვმუშაობ და ვიწყებთ სხვა სისტემის პასტებით. მეორე არის, რომელიც ხდება ლაკებში, არის HS-ი, high solid-ი, მყარი ნივთიერებები. ეს high solid-ის ლაკები არის უფრო Mercedes-ზე, BMW-ზე, Volkswagen-ზე ხდება, ამერიკულ მანქანებზე ხდება და რო ვეძახით კერამიკული ლაკი, თუ ლაკის ბანკას აწერია UHS, ultra high solid. ანუ very high solid, VHS, ძალიან მყარი ნივთიერებები. აი ეგ არის უკვე კერამიკული და კერამიკულის დაპალიროკებას აქ თავისი წესი, ეს კერამიკულის დაპალიროკება და გაშკურკვა განსხვავდება იმ MS-ის ლაკისგან და HS-ის ლაკისგან. ანუ ლაკი სულ შეხვდება მანქანაზე სამი სახის, შეღებილი იქნება აქ თუ არ იქნება შეღებილი და ჩვენც პასტას ვარგებთ თუ ქეჩას ვარგებთ დაზიანების და ლაკის მიხედვით. როგორი ლაკი აქვს და როგორი აქვს დაზიანება. ეხლა თავიდან როცა მანქანას შემოდის და ვიწყებთ ინსპექტირებას, რომ რა დაზიანებები აქვს, გავრეცხეთ, ხო? დავანათეთ, ჯერ უნდა მანქანა გაირეცხოს. ანუ საბოლოოდ ყველა მივალთ იქამდე, ვისაც ეს პროფესიად უნდა იქცეს დიტეილერობა, რომ მანქანა რო შემოდის, უნდა ადგილზე გაირეცხოს. მანქანის გარეცხვას გააჩნია სამი ფაზა. ეს მანქანის სწორი რეცხვის ცოდნა გვეხმარება იმაში, რომ კლიენტი რო გეტყვის, მე ეს კერამიკა 3 წლიანი რო არის მაგალითად და 3 წელი გამიძლებს კერამიკა თქვა და რაღაცა თუ არ გაძლო და 2 წელი გაძლო მოგიყვანო მანქანა ისევ თავიდან გავუკეთებ და აი ესეთი კითხვები რაც ჩემამდე მოდის ხოლმე. როცა ვიცით სწორი რეცხვა, რაზეც ახლა ვილაპარაკებ, სწორი რეცხვის შემთხვევაში უკვე ეგეთი კითხვის ნიშნები აღარ გიჩნდებათ და თქვენ თვითონაც მე კლიენტს მაგას უხსნით რა არის სწორი რეცხვა რა. ესე იგი ჯერ მოდ დავაჰაეროთ ესა, კახა. ანუ ჯერ რო აქ ძრავზე მტვერი, ვაჰაერებთ. აი ამ ჩოთს ხმარობ მე ძალიან პრაქტიკულად რა. აი ეს უნივერსალი ჩოთკი რა, ყველაფერს უდგება, ყველგან ჩათის. შეგიძლია ეს მწვანე ხო არის, მეორე ხო არის ყვითელი. შეგიძლია ის ყვითელი იხმარო, ის პრობლემა არ არის. და ეს მოხრილი რო არის, ესეთი გვაქვს დიდიც უფრო ხის.
რომელიც აი დიდ ძრავებზე და რაღაც ეგეთ მონაკვეთებზეა კარგი. ეს არის კარგი აი ამ მონაკვეთების დასამუშავებლად. რა გასაკეთებია? აი გიშეგიძლია მაგათად აი ამ ჩოთკით დაამუშავო ესე, მაგრამ უფრო მეტად პრაქტიკული აქ არის ამ ჩოთკით დამუშავება რა, აი ეს. ეს ნახე, აი ეს მეტი გჭირდება ქიმია. აი ესე. ხო, დეტალურად ყველა მონაკვეთი დაამუშავო, არაფერი არ გამოგჩეს რა. აი ეს მოხრილი რო არის კიდევ ამბობ, აი ესა ძალიან მაგრად მუშაობს. აი ნახე. ყველა მონაკვეთში იდეალურად კარგად უდგები რა. ზეთი არის ორგანული ჭუჭყი, ამიტომ ჩვეულებრივი უნივერსალური კლინერი, აი რაც არის ეს Green Star, ითის ვამუშავ. რასაც ვერ მიუდგები, ხო, იმას რა თქმა ხა, მოხრილი არის, წვრილია ისის, მაგრამ თუ ვერ მიუდგები. ცნებით. კი, კაცო, არაფერი გაირეცხება, ჩვეულ, არაფერი არ მოვა. ნა. არა, ძმაო, იდეცო რა, აი, მე რაც ვატრენინგებ, ისი ამდენ თბილისში ბიჭებს, აი, რომ მოუნდება რა ეს კაცი და დაინტერესებულია, ხო, თავის პატარა გარაჟია. მოდის ჩემთან და ვაკეთებ. რამდენი მანქანა მაქვს, ჩემი, ნათესავის, იმის. რავი, ჯერ მე ეს ჩუთკები არ გამომიცვლია რა. ანუ ეს კოხი გერმანელები ზოგადად არ იღებენ რა ეგეთ რაღაცას, რომ ორი მანქანა გააკეთო და გადააგდო და ხუთი ლარი იღებდეს. აი, ვერც ერთ რაღაცა ეგეთ რამეს ვერ ნახავ, ვერ ჩოთკს, ვერც იმის. არც ამ გასასხმელს არაფერი არ მოსდის. ანუ ამუშავებ ძალიან დიდხანს პრობლემა არ ექნება. სამე მონაკვეთი რა, ყველგან ვასხა. ვსო. გაფრქვევა აქ ძალიან ეკონომიური. აი ხო შეხედე გაშლა რა, აი ძალიან ეს 0.5-იანს რო ჩაასხავ, 0.5-იანში აი ძალიან ბევრ მანქანას გიკეთებს რა. ეხლა ამას კაპოტს უბრალოდ ვახურებ, აღარ გვინდა ამის გაშრობა. ეხლა წინა შემთხვევაში ხო უნდა გაგვეშრო, ჯერა, დაგვეჰაერებინა, გაგვეშრო, მერე პლასმასის აღმდგენი წაგვესვარო, გაგვეშავებინა, ჩალენჯი უნდა და არაფერი. ეგრევე სველზე ვასხავთ მოტორპლას. ეხლა დავაუდოთ დაახლოებით 40 წუთი უნდა. აი ნახე, აქ გამოჩნდა რა. ხედავ აი კლასიკის მტვერივით დაყრილი ზემოდან, ხო ხედავ? ფანარს ესე არ ანათებ, რა თქმა უნდა, ესე არა რა. ესე აქედან, გვერდიდან. ნახე. აი ტილოს განამშრალები ნატრიალებლები, რაც ვთქვით, და ტილოს ნატრიალებლებთან ერთად არის საშუალო ნაკაწრები, ნახე? აი, საშუალო ნაკაწრები. ეხლა იმიტომ ვთქვით, რომ შეაფასო, რომ ეხლა ამას რა თქმა უნდა ანტიჰოლოგრამა პასტა, ეს პესანი ვერ ამოიღებს რა, რომ ეს არ არის ჰოლოგრამა, ამას აქვს ჰოლოგრამაც, მაგრამ ეს არის უკვე საშუალო ნახაზები. საშუალო ნახაზის დამუშავებას ჭირდება F6-იან H9 და ქეჩა. შეიძლება მოსინჯო რა ხან ფორდი არის გუბკით, მაგრამ 100%-ით ვერ ამოგიღებს. დაგიტოვებს, აი მეებს ამოგიღებს ნატრიალებლები რაც არის ბოდიში, ობობას ქსელივით რაც არის გუბკა და H9. მაგრამ დაგიტოვებს, აი აქედან ვერ ხედავთ მაგედან, აი ამ ნაკაწრებს ხედავ? აი ესეთ ნაკაწრებს. ამებს დაგიტოვებს. ამიტომ რო არ დაატოვებინო არაფერი, ხო? ქეჩა, უეჭველი და H9. H9 და ქეჩით ორბიტალური აპარატი თუ გაქვს, ორბიტალური აპარატი ჯობია, თუ ორბიტალური არ გაქვს როტორული. ეხლა დაატრიალებ, აი ეს აქ გადამრთველი, აი ამ გადამრთველს, აქეთ რო გადმორთავ, ეს არის მუშაობს 4 მმ-ზე გასვლაში. ეხლა გასვლა მას არ ეთქვა, ძალიან ცოტაზე გადის, 4 მმ-ზე რა. და აქეთ რო გადმორთავ, ხო? გადის 15 მმ-ზე. აი ეს არის ორბიტალური აპარატი. ტრიალებს კიდევაც და ნახე, ორბიტებზე გადის აქეთ იქით რა. ეხლა თითით არ უსმევთ პასტას და ერთი სკოჩი მომეწკა, ხა აი აქ რო გადააკრა რა. ანუ მას სანამ ვიყენებთ, ვანჯღრევთ, რომ ეს მარცვალი კარგად აირიოს, შევანჯღრიეთ. აი ნახე, ეს არის ანტიჰოლოგრამა. პირველი პირის მერე ნახაზები რო გააქრე, აღარა გაქვს და აკეთებ მიკრო ნაკაწრები რომ მოაშორო და ბლესკი რომ მოუმატო რა.
ნახე. აი 1 3 და 2. H9 ჭრაკ 9 და 0. აი ასე. იმის მესამე. ახლა გამართვი. და ბლესკი. და ნაგაკახა. ყველა ვარიანტი. ბლესკის პოზიცია. აი. ამას კოქის ეგრე მოძოს, რომ ბლესკის და ჭრაც მიტნებულია და აი ნახე. აი ესე შევაზაიზილეთ. ამაზე მახარიდი ახლა შეგიძლია კიდე აი ეს ყავი პილოია ხო. ეგრევე 250-ია. აი ნახე, მოდი ჯერ პრინციპზე რომ მიყურო, ნახე რას ვაკეთებ. პირველ სიჩქარით უბრალოდ პასტა გადავანაწილე, გაერებს არ ვაკეთებ სხვას, ნახე? არც ვეჭიდავები მე ამ აპარატს. აი. ახლა მოდი დავანათოთ. ნახე რა მოხდა ახლა. პასტა თითით კი არ დავადე რომ გაისროლოს და ორჯერ მეტ და სამჯერ მეტ წავიდეს. გადავანაწილე და ნახე სითეთრეები, ეს არის მარცვალი. სითეთრეს რასაც ხედავ თვალში, ესენი არის მარცვალი. ანუ მარცვლები მე ახლა აქ სწორად მაქვს გადანაწილებული. ახლა რას ვაკეთებ? აი აწერია პირველზე არის 1600, მეორეზე 2500. 2-ზე ან 3-ზე ვაყენებ, მაგალითად 2-ზე დავაყენე, ხო ესა? ეს არ უნდა იყოს ესე გადახრილი, ესე არ უნდა დავაწვეთ და ესე არ უნდა ვამუშაოთ. აი თანაბრად უნდა დავდოთ და ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად ვამუშავებ მინიმუმ 3-ჯერ ან 4-ჯერ. გააჩნია მონაკვეთს და რამდენი პასტა აქვს დადებული. ამ დროს მარცვალი ბოლომდე იშლება. აი ნახე. აი ასე ნახე, არ ვეჭიდავები აპარატს, ნახე, აი. თავის ნებაზე უშვებ. როგორ თვითონ უნდა. აი ეს, ნახე? აი. აი. მე თვითონ მიყვებით ანით, ნახე? აი. აი ესე მიყვები, აი რა თანაბრად, ნახე? ეხლა ჰორიზონტალურად, აი, აი. ჰორიზონტალურად ავედი. გამოვედი. ასე. ავედი, გამოვედი და კლავის სიჩქარე არის ეს. ესე არ ვაკეთებ. აი ესე. რაღაცა. აი ესე, ამდენი კლავის სიჩქარე, ნახე? ეხლა ისე ვერტიკალურად. ამ დროს მარცვალი კარგად იშლება. აი გამოვთვი. ახლა არ დავჟიგო, ჯერ გავწევ. აი ნახე. ეხლა დავანათოთ ამას. ხო? აი ცხიმიღა არის, ნახე? სიტეთრები აქ აღარა მაქვს, აი? ცხიმიღა არის, აპრიალ და ეხლა ვაკეთებთ აი ესე წრიულად გაწმენდას, ნახე? აი მარტივად შორდება, ნახე? აი აი ნახე ეხლა რა მივიღეთ. ჩვენ ავიღეთ ერთ-ერთი ყველაზე სუსტი პასტა. ნახე ეს ხო ანტიჰოლოგრამა. ეს არც პირველი პირია, ეს არც მეორე პირი არ არის. ეს არის ანტიჰოლოგრამა, ნახე? როგორი გვაქვს აქეთ ნახაზი? მოაშორებდა ნახე? ყველავარია. აი? და მოაშორებდა. ნახე? სპეციალური ხაზი და ნახე? საშუალო ღრმა ნაკაწრი მარტო. ნახე? აი როცა იცის სწორად როგორ უნდა შეარჩიო პასტა, ნახე? აი? როგორია ნახაზი? როგორია ნახაზი? და ეს რითი გავაკეთეთ? ყველაზე პატარა ჭრის პასტით. ანტიჰოლოგრამით 3 და 2 რო აქვს ჭრა. პირველი ჭრა რომელსაც აქვს, ყველაზე ძლიერი მხას ამეიყვანდა აბა კი, ქეჩით ამოიყვან და ვაფშე უპრობლემო. ნახე ეხლა მოდი აი ამ პასტებთან მივიდეთ, ნახე. მაგარი ხაზები ამოყოლეთ. აი ეხლა ამ პასტით რაც გავაკეთე, შენ რო თქვი ბიუჯეტური მინდაო, ხო? ეს მანქანა თუ მოგივა, ხო? აიღე მარტო PS3 ეს კაც თუ მოგიყვანს. და